საღამო მშვიდობის, მოგესალმებით კონკურენტ სოლიდარობის პლატფორმას. გასახლავთ gacema ანალიტიკა. მე gacemის სამყარო მე პჭიკაშვილი ვარ, ჩვენ დღევანდელი gacemის თომარიკი გახლავთ ისტორიკოსი ნუკრი შაიშმელაშვილი. შუშიაშვილი, მოបატეთ ხო, بودიშ. შუშიაშვილი. აა მე ვიდეოთხა მინდა წინასწარ შევახსენო ჩვენს მაყურებლებს რომ ყოველთვის ცდილობთ, ბუნებრივია, დღევანდელი თემიდან გამომდინარეც ფაქტორ მოვლენებიდან გამომდინარეც და თუმცა საგარეო პოლიტიკაზეც ვსაუბრობთ ხომ ძირითადად უკრაინstan როდესაც ჩვენ გვაქვს შეხებამ ისტორიულ კონტექსტშიც ვსაუბრობთ მაგრამ ანუ დღესაც ჩვენ გეტყვით რომ ამ გეოპოლიტიკაზეც ვსაუბრობთ ყოველ შემთხვევაში მაგრამ მინდა დავიწყოთ ასე თემით ლიბერალურ ფაშიზმზე და აი ამ ნიშნებს აბოლ đầuს ისობრო, მოგრე. არ ვიცი შეიძლება იქნებ გადამეტებული აქვს თქვა ჩემი ხრიდან ამ შემთხვევაში როგორც ადამიან რომელიც აკורდება მოვლენებს იგივე ჩვენს ორგანიზაციაში ჩვენს პლატფორმაზეც არ არის ხელმოწესსაუბრო თუნდაც იმ ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე ფაქტებიდან რაც ხდებოდა მაგალითად სტუდენტების მხრიდან კონკრეტულად უნივერსიტეტში ლექტორებზენადიროვა გამოცხადებული არის ნუ სტილობ ხოლმე რაღაცა იმ ადამიანებს ვისაც პროტესტი გააჩნია და ვინც აი ესეთ პროტესტებს ამ ესეთ ფორმებს მიმართავს цилопро რაღაცა მივყოთ თქვათ აი მათ ლოგიკასაც ანუ ცოტა გვერდითა პრიზმიდან შევხედო რომ ნუ შეიძლება რაღაც მომენტში თქვათ ან გავამართლო ან თქვათ ვიფიქრო რა ვიმჯელო მათთან ერთად რომ ამდენად სწორია ეს ფორმები და ამავე დროს მითხროთ შერთან საუბრის დროსაც აი ამ კითხვას რომელსაც მე ვსვავ არის თუ არა ეს ლიბერალური ფაშიზმი იქნება ამ პასუხი დაგვეხმარო და ამ ანალიზით შერთან საუბრით იქნება პასუხიც გავცეთ ამ ყველაფერს ако е видре ჩვენ रмодинеме факс रмодинеме мовленас разбол о период чи могта витқи да შესაბამისად და მომატე ფაიცი ახлахანს развеც არის დღესაც 50002 საუბარი ну карги თქვით რომ სტუდენტებმა გარკვეულ წილად პირველი რაც იყო რაც ჩემთვის ძალიან ცუდი იყო რაც თოლშეც მე იყო ევროპის და ევროკავშირის შესულის და იმ კარგი თქვა თავ აღირებულებების სახelit ქუჩაში დაიწვა ციგნები. ნუ ციგნები დაიწვა სტუდენტებმა მათე არგუმენტი იყო ის რომ დაწwes იმ ადამიანების ციგნები იმ депутатების ციგნები რომლებიც ლექციებს ეკითხობენ მათ ეს მათი პროფესია ანუ ასე ვთქვათ მოხარ Excgda Tsuli რაღაცა ანუ ეს ხო ისე არ არის არა ახლა ნუ მათი სარჩული იყო პირველი ის რომ აი ციგნები დაიცოს დაწოს კობახიძის არ ვეცენ თუ აღწები მეორე ადამიანის ჯავანაძე არ მაგხოს მოკლეთ გვარი თუ სამხარაძის რომელიც დეპუტატია ასევე სამხარაძის ციგნები შემდეგ ამას მოყვა ის რომ მათ დაანონსეს მოდი ასე თქო თავი სა საკულთა რ Facebook გვერდებზე დაანონსეს საკმაო უცუდი სიტყვებით რომ მეგობრებო სტუდენტებო მოდის საერთოდ აღარ შემოуშოთ ეს ლექტორები ლექციაზე ისინი რუსები არიან აი რაღაცა საोच्चარი იარლიკია ხო ერთის ხრი ვებ ძვი და ებძიან იარლიკებს და ასე შემდეგ ხო რაღაც ცილის სამებაც ანუ რაღაცების ადამიანებს დაბრალებასა თან თვითონ აპრიორიში უკვე ცილს სამებენ მღალატეებს და რუსეთუმებს ამას მოყვას უstadis რომ მოდი არ შეуშოთ ნუ ამცა ეს სამწუხაროდ ეს არ ყოფილი ამ ხოლოთ გამოძახილი Facebook-ზე მერე ნახეთ უკვე კადრი სადაც მართლა ლექტორს მოსასაც ბატონ ელისბარს დაძდვენ არულშებენ ლექციაზე და ანუ შესაბამისად რეფორმითაც და როგორ უშლიან ხელს ეს ყველაფერი. ამ ნახეთ. ამ ყველაფერს დაემატა უკვე ღემონდელი ინფორმაცია არის ასეთი რომ მაგალითად აი ტუგუში რომელიც არის გაზეთ რეზონანსის რედაქტორი ვინმე ლიკა ბასილაია და საზა აბაშიძემ გამოთქვა პროტესტი этот момент самконма საზოგადოებრივი არქი საંપანო გიუბრაძემ პრემიერთან ინტერვიუს დროს ну რაღაცам формулиრება როცა მოიყвана ისე გამდინერ ექინა რომ პრემიერის ნათკომიდან გამდინერ ფორმულა მოიყვანონ რომ თუ ევროკავშირში ასეთი რამე ხდებოდა თუ ევროკავშირში მართლაც კორუფციული სქემებზეა საუბარი თუ ევროკავშირის ვიცე სპიკერი და აგერ უმაღლესი თანამდებობის პირები ციხეში არიან და საჯილცითიან კორუფციის ბრალდებით და მართლა გვინდა ასეთი ევროკავშირი? აი ამის გამო ამ სამ ადამიანზე ჩამოთვალე ფაქტიურად ნუ არ ვიცი რა გიორგი შარცევი და შემოძღო ხო ესე იგი ესეთი ის გაუჩთა თანო ესეთი იდეა მოუვიდა თავში, საიდან არავთა მის უფრება არ ვიცი, მაგრამ იდეა მოუვიდა თავში, რომ საერთოდ მოდი გვიმრაძის წამსში შევამოწმოთ, ან პოლიტიკური წამსში, არ ვიცი, ხა წამში კიდрасგულს გასგულს გყვებენ, მაგრამ ეს ღიად გამოხატეს. ანუ არის თუ არა ეს იმის ნიშნები, რაც მე თავიდან დავწერე, კითხواد ლიბერალური ფაშიზმი. მოდი ხა ბევრი გვეთქვო ჩვენ რა რა არის ლიბერალური ფაშიზმი, იმიტომ რომ ნუ ბევრი იტყვის ეს აბსურდია. pivot-ს ად ლიბერალი, ად фашиზმი, მაგრამ მოდი თქვათ, ესეთი რაღაცა რომ ლიბერალიზმი ძალიან თავისუფლად თავისუფლად შეიძლება фаშისტური მეთოდიკის გამოყენება საკუთარი ბატონობის დროს. ლიბერალიზმი მაშინ იყო თავისუფალი, იმიტომ რომ ეს ნეგატიური თავისუფლების იდეა ხო, რაღაცისგან თავისუფლება იყო ეს მონარქიისგან თავისუფლება იმისგან თავისუფლება რაღაც ეტაპზე ხლა შეიძლება მეც და შენ ლიბერალულ ყოფილიყავით მაგალითად მეც რაзде საუკუნეში ბატონყობის წინააღმდეგ ლიბერალები ვიქნებოდით იმიტომ რომ შეიძლება არისტოკratieა ვინც ბატონყობის წინააღმდეგი იყო იყო ლიბერალური ეგრე ერქვა მაგრამ ეს ლიბერალური არისტოკratieა იმ ლიბერალებთანაც ანტილიბერალები ჩანდა ანუ აგ ტერმინები არევა მაგრამ ეხლა რა შეესახა ეხლა არის იმაში საქმე ტომ აი ჯერ კიდევ პოპერმა დაწერა ღია საზოგადოება და მისი მტრები შემდეგ 90-იან წლებში დაწერა ისტორიის დასასრული და საუბარია რომ ვინაა ეს ღია საზოგადოების წერი ის უც ლიბერალი არა ანუ ჩვენ არ გვაძლევენ ჩვენ ჩვენი ლეგიტიმაცია რომ არ ouvirჩიოთ ლიბერალური იდეოლოგია ეს ლეგიტიმაცია გვართვეს ჩვენ არა გვაქვს უფლება რომ არ ვიყოთ ლიბერალები ჩვენ ავტომატურად ხარтребი მაგ დოქტრინაში эхла аям აям მოსაზრებიდან გამომდინარე შენ უნდა შეარჩიო შენი ენა და უნდა მოარგო მთლიან ლიბერალურ დღის წესრიგს როგორც კი ლიბერალურ დღის წესრიგთან შენ მიდიხარ თუნდაც შენი ენეთ გარაიმით რაღაც ესე იგი ხომარი ოფიციალური ზუსტი განცხადებები პირდაპირი განცხადებები რომ მე არაო ლიბერ ეს კი არა აი, ჭვიც არ უნდა შეიტანონ, რომ შენენაში რაღაც რატომ დასრულა ეს შეკითხვა? ანუ ჟურნალისტს, ესე იგი, უზალო ის შეკითხვის დასვას. ანუ მეტი რა უნდა იყოს ლიბერალური ფაშიზმი? ანუ ეს არის ფაშიზმი, როდესაც შენი სიტყვის თავისუფლება, შენი პოლიტიკის გამოხატვა არ ერთიანად შეზღუდული ლიბერალების ინტერესების სასარგებლოდ. და დამყარებულია ლიბერალური ვიდეო ესა დიდი ძმის თვალი ორუელს ციტირებ და სინდისის პოლიცია. ახლა ეს რაც გააკეთეს ესა სინდისის პოლიცია. ესე იგი თუნდაც არ წავს უნდა გაარკვეს ეგასე სამა კაცმა ერთი ადამიანის წასუნდა გაარკვიონ ეხლა. და აა sada აქ თავისუფლება. ანუ მიქერ ჩემი თავისუფლება უნდა გამოულინდეს, ერთად რომ არ ვიყოლები ბერალი. და როდესაც მე laparakebian თავისუფლებაზე ამდეს, ხო? როგორ მართმევენ ამ თავისუფლებას, ხო? აი ესა თორედ ლიბერალური фашизм. ჩვენ გავხსენით, ხო, იმას გააკვნათ თქო ამი გარანტიებობის დროს 18 საუკუნეში. აქვს ნაცხოვრები თქო ვოლტერს. მე არ ვეღხრობი თქვენს, მაგრამ მოკვდები იმისთვის, რომ თქვენ შეგეძლოთ თქვენი აზრის გამოთქმა. გამოხატო. ეხლა თლიანად ეს დებულება თლიანად არის უარყოფილი და პირდაპირ ძალადობა არის. ახლა როგორი ძალადობაა, ახლა გასაგებია რომ მათი იარაღი არა აქვთ. და იარაღეთ დახრეთ არ შეუძლიათ, მაგრამ მათ შეუძლიათ ეგრეთ წოდებული დაქენსელება. ანუ სოციალურ ქსელიდან გაგითიშანვენ. არ არავინ არ ჩაგწერთ. თქვენ ახლობლებს მოერიდება საჯარო სივრცეში თქვენს ძადებითის ლაპარაკი. და თქვენ აღმოჩნდებით აბსოლუტურად გარEQUულები საზოგადოებრივი ხორებისგან და ადამიანი რომ ეს გარEQUულია საზოგადოებრივი ხორებისგან ის ხო აღრმადე პოლიტიკური სუბიექტი ვერ ვერასდროს ვერ შედგება. იმისი აზრი ხოლმე ყოველთვის იქნება ესე იგი марგინალური და არავის არ განითვალისწინებს. აი ეს რომ არ გაითვალისწინოს ის სუბიექტის აზრი, ესა ლიბერალური фашиზმი. ის რომ ჩვენ შეიძლება სულ სხვა გემონება კონდეს პოლიტიკური, სულ სხვა ინტერესები კონდეს, ხო? ეს არ აღიარებული, ეს არალეგიტიმურია. და გამოდის რომ არსებობს თუკი ადრე მაგალითად ძალიან კაფე იყო და გარეგნობაზე იყო მაგალითად იყო რა ამერიკაში თეთracianerები პრივილეგირებულები, იყვნენ მონები ხო? და შემდეგ უკვე დიდი ხანი დაჭრიდა თუ რაღაცნაირად მოორობის შემდეგ მაიც გზელდებოდა ხო ეს ჩაგურა. დღეს უკვე ესეთი გარეგნობას აღარა აქვს მშშლობისა, შენ რასს აღარა აქვს მშშლობა, შენ იდეებს აქვს მშშლობა. შენ არ ეთახვები? შენ უკვე უნდა იყო გლობალურ, ესე იგი, ქსელიდან გათიშული. Facebook-ი და YouTube-იდან, ყველა ნაიერი იმიდან უნდა იყოს გათიშული. და პრაქტიკულად უნდა სოციალურ სოციალურ სექტორში უნდა მოხდეს შენი. და ეს იმენად ესე იგი ნათელია უკვე ჩვენთან რომ აი რა წეს მიტინგები მოხდა, რას დაინახეს რომ რაღაც იგრძნეს რომ ხელისუფლების უპირატესობა ინიციატივაა, აი ეს ხელისუფლების სიsubset იგრძნეს ჯერ არ არის ახლესუფრებაში გასული და უკვე დაიწყეს ადამიანების სიების შექმნა. აი გულედანი მარიამ მარიამი ხო მარიამ გულედანი რომელიც ფორმას აყალია და რომელიც რომელიცაც მოგვაწოდებენ როგორც პროგრესული ახალგაზრდობის ერთ-ერთი სახეს ხო შექმნა რაღაცა Facebook ჯგუფი სადაც ელექტორების ცები იყო მე მე მათე ოჯახის ისები წევრები მე ესენი რა ნუ ცენზურის სიტყვებით მოიხსენიებება რა თქმა უნდა ეგ ცენზურის სიტყვები მე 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 სხვათა შორის მეხთი რომ აი ამ ახალგაზრდობებში ის გინება დედის გინება რაც ჩვენ დროს იყო რა ეს არა ეგ ჩაულებრივი კომუნიკაციის საშუალებ. ანუ მე მიხდირომ ვუ რა შეიძლება ჩვენ დროს სუდი რეაგირებადი ხო და ანუ რაც რაც ითლებოდა საკავადებში ეს ამ ამათვის არის ნორმა, კაი, ეს ინ ვერც კი აღიქვა ორი შეიძლება იყოს ვიღაცის პრობლემა. და როგორც ჩვენ დროს ვიღაცას ხრობით რო დებილოს ეძახდი, აი დაახლოებით ესეთი ფორმა გახდა მაგათვის დედის გინება. და え, помнится мне, что это раздан модис габоротобеული, какая-то уздели, какая-то есть. მე არ ვიტყვი თაობას, ის rato. Это вся пропаганда. А эс джуფი, ამ ახალგაზრდების ჯგუფი არა მხოლოდ ჩვენი ახალგაზრდების რაღაცა სეგმენტი. ეს არა ესა გამოიხედავს დიახ ახალგაზრდობა. რა თქმა უნდა, ყოველთვის ვერ იტყვი. პროპაგანდარი, პროპაგანდა რატომ არის რომ გვეუბნება რომ ეს ახალგაზრდები მოდიან მოხოსების ჩასარესოს. ეს ყოველთვის პროპაგანდა. რამდენი ახალგაზრდა არ მევიდა, რამდენი ახალგაზრდა იყო ძინაამდე, რამდენი ახალგაზრდა საქართველოა ზრი. რამდენი ახალგაზრდა საერთოდ ნეიტრალური პოზიციად დაჩუმოთ არის. და აი, ამას რო ამობენ, გაიგე? ეს ჩვენ არ უნდა მივიეღოთ. აი მე ამის ძინაამდე ვიყordum რომ აი ჯისმათ და თალბათა შორისობთ არ უნდა მივიღოთ. რა? ეს ახალგაზრდა ლიბერალი, რომელიც ესე იბძვის, რამეთუ განსხვავდება მისი ისე მასშტაბליცგან? თქვათ, აი ვიღაცა დიდი იმისგან, რაქויა, რა ვიცი, აი რამე შვილისგან. აა და ბოკერიასგან რამეთუ განსხვავდება მათგან? алло я говорю я как горцел да к марас дрос который к цеунени сейчас я говорю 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 აფერ ميدელ კაზ ანუ აფერ საშუალო საშუალო კლასის შვილები რომელსკერზოსკოლაში სწავლობენ და მაგეთათ პრეკარიატის რომელი შვილები ხო რომელს დაბალსო სერფეს წარმოედგინეთ ერთე იგი სოციალური და იდეური საფқа როქონდა შეულებელია ეგ რა ეს არის კონკრეტული სოციალური ფენის კონკრეტული სოციალური ფენის რა თქმა უნდა სახე კონკრეტული სოციალური ფენის სახე რომელიც რომელიცაც აქვს шалшуяс либераლური идеოლოგი. კარგი. და ნუკრი შენ საუბارش ახსენე და თქვი რომ არავა ხო მათ შეიძლება ესე პიდაპე ჩვენი დახრөт არ შეუძლებელია თო და ამას ვერ ახერხები ნუ მაგრამ ნუ აქ ნახსენებია გარდა იმისა, რომ ისინი идеოლოგიით, ისინი ფსიქოლოგიური ზეწოლა ატაროთ, გარდა იმისა, რაც შენ ჩამოთვალე ახსენე, ასევე რომ მათ შეუძლიათ შენ სამეგობროში, ნუ Facebook-ის გვერდიდან და სადაც ყველაფრიდან რომ ამოგჩალონ და საერთოდ მედია რა მაგრივ წოდებულ ადამიანს საერთოდ გაქროვიდან იმ სივციდან, შეუძლიათ შენი მეგობრების წრეშიც გაქხადონ ისეთი ადამიანები, რომ შენთან სირცხვილი იყოს მეგობრობა, მათთვისაც და ვთქვათ და კი ბატონო, ეს ა ფიზიკური ის არჩანს, მათი ხედარ მაგრამ আর هغه ساتشي راسیش وبدا кетახობები კი ბატონო დახურეთ არა აქთ მაგრამ შემდეგი საქციელი უკვე მათი არის ფიზიკური ფიზიკური მას გადადიან ახლა ლექტორს რომელსაც қарებს აღებ უვარდები ეს აუდიტორიაში მას араძლევს საშუალებას კი ბატონო ცხვირ წინឧთ გახარაღას უღებ араძლევს საშუალებას რომ ჩვენ მის მას მან განაგზოს ეგერწოდებული ლექცია ამას გარდა ურწობს ცხვილის коридорს ну ასე ვთქვათ მათვის ცხვილის коридорს ანუ ფიზიკ უკვე შენ ფაქტიურად გარდა იმ ფსიქოლოგიურ რაღაც შტორმის, სადაც არაგაქ ადამიანთან შეხება, მაგრამ ამას ხოლმე სახორცელებ იმ მის გარემოცოში და იმ სამყაროში, სადაც, ვთქვათ, სოციალურ ხსენ რაღაც რასაც ხუია. მაგრამ ფიზიკურადაც გადადიან უკვე ამაზე. მოიცა, ციგნს რო ფიზიკურად წვავ, შენ რო ადამიანს უკვე გებულობ საცხობერ მათის შვილები. სადარი მათი ხო მათი მისამართები რომელ სკოლაში დადიან. მაგაინ და გადმოსოსო შეხვდება ვიღაცა კვერცხს გესურის. ანუ ეს უკვე არის ფიზიკური залаდობაც, ხო? აბა სხვა რა არის ახლა ახლა ნახეთ რა განსხვავება არის. მაგერთად ესე ვთქვათ. მაგერთად იმ დროს როდესაც ხალხი დადის მაკრონი და ვიღაცა კვერცხს ესვრის, იქ სხვა სახის რაღაცა და როდესაც აკ у кого дайдгинда хоро кезерашвили студентам плюс азлеус 1000 ларс именно с том что студентам მოუწყოს ეგ სირცხვილია кориדורისა ჩაوشალოს ეს ჯერ ჯერ რა თვისებებს არ ვითარებ ახალგაზრდებში სალკესაკეთხია მაგრამ ეს ეს უნდა მაინც ა ვიყოთ არა როგორც რაღაც ახალგაზრდების აქტიობა ეგ უნდა ვიყოთ პარტაქტიობა რაღაც დაკვეთში შესრულება კონკრეტული დაკვეთში შესრულება ეს არის ორგანიზებული ეს არის რაღაც სპონდანური ეს არის თვით ორგანიზება ანუ არა არსებობს ხო თვით ორგანიზებებს სტუდენტები შეიკრიბებიან ეძują რომ აი ეხლა ეს მე მახსოვს იყო ეს იგი სააკაშვილის დროს ოდესაც აი ლაბორატორია 1918 იყო მეტნაკლებად შეხებამ მქონდა მათთან და ეგ თვით ორგანიზებით ის იყო რა ხდებოდა რომ იქ სააკაშვილ მოვიდა ერთხელ და საუბრობდა რომ ეს რა გვე ცოცხი თურმე ვერ შეეტევა იქ და იქ კლაბის და იქ დაუსტურიას და თელიამბები ანუ იქო თვით ორგანიზება არის მაგრამ თვით ორგანიზებას თვით ორგანიზებასთან შეიძლება კომუნიკაცია იმიტომ რომ შენ შეგიძლია შენ თვითონ შენებით მიხვიდე და ელაპარაკო და გაარჩიოთ საკითხი გაარკვიოთ საკითხი რა არის პრობლემა რაღაცა შენ და თუ რაღაცა იმება დათოს ანუ ეს ეს თვითორგანიზაცია როგორც წესი შედარ წმენებს ემყარება. ეხლა რაც შეეხება ამას ესა პირდაპირი დაკვეთა თარ ამაში ხელი ურევია. არც ესე кай ხალხის პირდაპირ უთქვათ. ჩუდი წარსულის მე მეტი რა კონკრეტულად გაგვიდო რა არის იმის გარდა რომ იარახს ტერსაძლ მე არ ვიც სხვა რა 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 ესეთი ადამიანის რომ ეს ფუ სიძლევა იმისთვის რომ ეს რაღაცა კომკავშიროულ რაღაც ლიბერალური ფაშიზმი დამკვიდრდეს, ხო მეთოდი დამკვიდრდეს, ეს ახლა პრინციპში თუ აკვირდები შენ лозунгებითაც და ბევრი რაღაცეთა ნაციონალური მოძრაობა ადრინდ და პირველ ბოლშევიკებს გავდა აი ეს ეს მეტია ასაშენებელი თუ მეტია გასაკეთებელი? გასაკეთებელი კიდე ური ხალ გასაკეთებიც. ეს ხო კომუნისტობის ეს ეს მე მახსოვს მე მგონია ნახე ციტატა გაზეთი კომუნისტურ გაზეთს ას კომუნისტები იხენებდნენ. კომუნისტები იხენებდნენ. ის ხა ივანე ჯავახიშვილი თარ არის ხო? იყო ეგეთი კალბატული მარიკალორთიქმაინზე გიყობოდნენ, ის მის სტუდენტი იყო. ე სამწუხაროდ სხვაგან არ წერია, მაგრამ აა ივანე ჯავახიშვილს ჯორი დაახვედრას აუდიტორიაში. იმ შედა გავიდა კაცეთ და აღარ მისულ და სარამდე მეერე ნუ ის იყო სტალის დაჭერდა და რეაბილიტაცია მერე მოხდა. ნუ ანუ ეს მეთოდიკა პირიდაპირ არის გადმოღებული აი ამ ა ახალგაზდები ამ ბოლშევიკების მეთოდიკას და იქაც ზუსტად იგივე მომენტი იყო რა ახალი თაობა მოდის აი რომელმაც ეს ბურჟუაზიული გადმონაშთები უნდა ჩარეცხოს და აცა შემდეგ. ანუ იგივე ხდება აი რაღაც ახალი კი არ არის ეგ უბრალოდ სხვადასხვა დავიწყებული ძველი არის რომელიც რომელიც კარათი იყენებს ეროვნული მოძრაობა და მისი гаштоებები ხან არ ვიცი კეზერაშვილი ნაცია თუ სხვა რაღაცა არ ის, მაგრამ ნუ. ახლა გეზერაშვილის გარდა ანომერაბიშვილი გამოსდა ამ სენაზე და ადამიანი უცხო ქვეყანაში წასული რა ინტერვიუებს სიძლევა ახლა. რა ვიცი, ამ ბავშვებს შეიძლება არახსოთ 20 წლის წინსარ და 18 წელს, მაგრამ მშობლებს გითხონ ვინ იყო ანომერაბიშვილი და ვინ იყო გეზერაშვილი და რა გაკეთებული კაცო. თორე ჩვენ რაიმე piracy კი არა გვაქვს ვინმესთან. ეგ რატო ხდება? მოდესაც თქვი. ეს პირდაპირ დაკავშირებული ორ ამსთან. ერთი შედა საკითხთან, რომ ოპონენტები მოიწვია მეორე საღიაზრი მოკლა. ჩვენთან ახლა მიუაბათ ამას геоპოლიტიკური რეალობა, ხო? რეგიონში იმდენად იცვლება геоპოლიტიკური რეალობა. აი ახლა სულ ახლახანს იყო საუზ არაბეთის და ირანის რომ ეს განეხილებოდა თრები. შეხwebdriver ჩინური იმით ბატონო. ჩინური ინიციატივა. ეგ იდეთ ხოლმე ასე თქო. პირველად ისტორიაში ორი დაძაბერტმანთა დაპირისპირებული ქვეყანა და იმას როეგონა ამერიკას როეგონა რომ საუდარაბეთის جيბსში უძის თურმე არ ყოფიან თლადესეთს თურმე ცყვანა ერთ ყოფილი საქმე ჩვენ ხედავთ აი ამ უკვე გავცел და ინფორმაცია ახლა ეგ რამდენად სწორი რამდენად არა რო შევიყვანო მაყურებელი შეესტომაში მაგრამ გავცел და უკვე იმაზე რომ იგეგმება საერთო ტურნე ჩინეთი რუსეთი რუსეთი ინდოეთი და ეს უკვე რაღაცაზე რაღაც ის მიმანიშნებელია. აგერ ბორელი, რომელიც ისრაელმა არ ჩაუშვა. დღეს მას ochonda ოფიციალური ვიზი და არ ჩაუშვა. ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა ოფიციალური განცხადება, რომ ბორელს ბევრი რაღაცის გამო, მათ შორის აი მიგვიე إيرانთან დაკავშირებით განცხადდა ეს გამო და აქვე ძალიან მარტივად თქვა, ეს ციტატა მოყوانیლია და დევს. ისრაელის საგარეო საქმეთა მინისტრმა ბორელს ოფიციალურად შეუთვალა, რომ ევროკავშიერს არ აქვს უფლება ისრაელის შიდა საკითხებში ჩაერიოს. მისი ვიზიტი ვერ შედგება, რადგან ისრაელმა მიიღო განცხადება, ბორელი არ შეუშვეს ისრაელში. აგერ ხედავთ ასევე, რომ ევროპა, კანადა, იმკანოსი იღებს, რაც ასაც აქ ჩვენლები უწოდებდნენ რუსულ კანონს და რადას ელჩმა გითხრა, არც კი განეხიმოთ. უფრო კაცრი ყო ფილოსოფიათა შეურისის კანონი, მე კიდე უფრო რაღაც დეტალებს შევეძი ჩვენ გუშინაც ქონდა გადაცემა, უფრო კაცრი ყო ფილო და მაგარეთ ამერიკულ კანონში патимрубац, ано, ым денат кацир кофеларо рик сакитхевში патимрубацас итვალისწინებს. და რუსული კანონი, ამერიკული კანონი და ქართული კანონი, ჯერ ქართული კანონი იყო ყველაზე ლიბერალური, როგორც 4 ფურცელი იყო ვიდრე რუსულის და მიგარსაკუთრებით ამერიკოლის. აი ეს რა არის, აი ეს რა არის, ორმაგი სტანდარტის გარდა კიდე რა. ეს არის ის, რომ მოდი ესე ვთქვათ, არა სუვერენო სახელმწიფოებს вопрос сейчас аркнебат опыта амкалис мига. Карги, ماشي, радкан эстема вохсенет, ме армида, ро шемешалос, убрауд. Э, ме мида, ჩვენ снераს და მორობას უთხრა, ეს შენს გვერდზეც და და ფაქტურა ამ ბოლო პერიოდში უკვე ჩვენ ყველა, ვინც ცდილობთ, რომ რაღაცა რაციონალური აზრრობა და რაციონალური მოშლობა კონდეს, მაგალეთები მოქვავს. აა მამას მარტო ჩვენ ანუ მარტონ უკრაინაში შეშული კი ალაპარაკობს ამას ან მერაბ ჯიგაშვილიან სწავ ويمე წევრები. სწორედ იმის მეરે ზუსტად იმის მეરે რაც ეს მოვლენები გარვითარდა საქართველოში. სწორედ აი მის მეરે ძალიან მალე აა سكოტი რიტერ მარ რომელიც არის ამერიკელი ანალიტიკოსი პირდაპირ და ღიად თქვი ვიდეო მიო ზღნა ვიდეო მიმართო ანუ ინტერვიუ მისა საქართველოსთან აემ კანონთა დაკავშირებით და თავიდან ბოლომდე ამბობს რომ არც ამერიკას არ აქვს უფლება არც ევროპას და არავის საქართველოს ორიენტაცი მიიღოს მოჩაერიოს უხეშად და ხელყოფა იყოს პირდაპირ ამბობს سكოდრიტერი და უბრალოდ მარტოს سكოდრიტერზე არასაუბარი ძალიან ბევრი ამერიკაში ვინც ასე ფიქრობ და ასე მსჯელობს განსხვავებული ლიბერალებისგან კონსერვატორი კონსერვატორული ხედვის ადამიანები ამას ასე ამბობენ سكოდრიტერი არის ერთერთი რიამ მაცობილი მაგალტრომაცო ეხახასიხო, სადაც პირდაპირ ამბობს, რატომ აუგზალეთ საქართველოს ამ კანონიც მიიღება და რატომ იღებთ თქვენ და რატო ახსნით ამერიკას 29 წლიდან. ამას გარდა ევროკავშირის ევროპარლამენტში ყოფილი დეპუტატი არმი და შემეშალოს ამოწერილი გვაკ მიკ وولასი, ირლანდიელი მემარცხენე ჯერ კიდევ თავადアドレス ამბობდა სხვათა შორის ევროკავშირში გამოირჩეოდა ყოველთვის რომ შეუებნებოდა თავის კოლეგებს და ნუ ბუნებრივია ევროკავშირს რომ არგვა კუფლება ჩვენ ჩავერიოთ, ჩიდა საქმეებში, სხვადასხვა ქვეყნის. მან ადრე ამ აქციებამდე საქართველოს მოიყვანა, სხვაშო საქართველოს კონდა საუბარი, ხოლო სულ ეხლა ხანს სწორედ მიკ ველასმას გააკეთა, კონდა სერიოზული გამოსვლა, რომელიც ჩანაწერიც არსებობს, ზუსტად აი ამ ნიშნით. რატომა უგძალეთ საქართველოს პარლამენტს და საქართველოს ხელისუფლებას იმ კანონს მიიღება, რომელსაც დღეს რიგებთ. да, рядом где-то а, а рядом холода морзе саубары. Убратно мне мидав тква, что ძალიან ბევრი სხვა ადამიანიც ამაზე საუბრობს. ай ისრარი ნუკრი, ანუ კი გავიგეთ, აი, ჩვენ შეიძლება სწორად და მაურებს ხო შეიძლება შენ ადრე თქვი, როცა ამ კანონის რაც მოხდა შემდეგ, ანუ რომ არისო კარგად და სწორად დამუშევარი, ბატონო, არისო ამდა უნდა એમუშავოთ, მაგრამ ჩვენ ეხლაც გიყვურებს სოფლად galaxy. ანუ ადამიანები რომლმთას კიდე ბოლომდე არ არის, ანუ მე მითხა მათ ისე რომ მარტო ორ მაგის სტანდარტია. აი, რატომ არის ეს დაუგუპველი და რატოა ეს სუდი და რა რა არის განსაკუთრებული აქინა? გასაგები რომ ორმაგი სტანდარტის გარდა სუვერენიტეტის ხელყოფა და რას მოგვიტანს ეს ხალდაზე მიཐუმეთ ეს იმ გეოპოლიტიკაში შეერაცხეს ხო? ირანელი და ჩინ, ესე იგი ირანელი, აზერბაიჯანელი, ჩინელი, აი ირანელი და საუდის არაბეთის არომადგენლები დაждდნენ, ცხოვრებაში ვარ დაждდებოდნენ ერთად. დაიწხეს საუბარი ესეთ რაღაცებზე, რაზეც ისრაელს პირდაპირ რეაქცია ჰქონდა, ხო? და ძალიან ბევრ რაღაცა მართლა იცლება ჩვენს ირგულებს. აგერ თურქეთი, აგერ რუსეთი, აგერ ჩვენ, აზერბაიჯаны, სომხეთი. აი ეს ყველაფერი მაგის თქმამდე და ეგ შედა შედამები იგი გადადობა ლიბერალური ფაშიზმი, იმიტომ ხდება რომ ამაზე ლაპარაკი შეიძლება. აა, ანუ ეს რა და დაე, რომ ამაზე უბრალოდ ა ეს ა გვეკზალოს, შეკეთების დასმაც კი. ოღონ ამ სიმართლლეზე. ამ სიმართლლეზე. ახლა მოდი, მოდი ასე ვიტყვი რა. შეიძლება ბევრიც ახლა და დარწმუნებული ვარ, რუსეთუმეთ მი ისე რა ქვია, გამამაცხადებს ბერვ ლიბერალი, მაგრამ მე ესეთი ganz da ke ara, nu analizi შედეგად, იმის შედეგად, ხედავ რომ ა უკრაინა რუსეთის ომის შემდეგ ამ ევროპა ოპრომეტად გახდა დამოკიდებული შერჩეთებულ შტატებს ბორველი გამოვიდა და თქვა მო სამი რაღაცა არის სამი რაღაცაზე იდგა ევროპული კეთილდღეობაო ჩინო იაპს აკონალძეო რუსულ იაპ ფენერგო რესურსებზე და ამერიკულ ნატოს თავდაცვაზე ხა ჩვენ არ ხდეთ თავდაცვაში ფუნს იაპი რესურსები კონდა და იაპი საკონოლი კონდა აი ხარ ახდება. ახლა ხდება ის რომ ესე იგი, ესე იგი, ენერგო რესურსები აღარ ექნებათ და ამერიკა 4-ჯერ ძვირად აძლევს? აძლევს. ნორვეგიაც კი, რომელსაც ახთავი იმ 4-ჯერ გააზი, გაიზარდა მისი შემოსავლები ამ ომის შედეგად. ნედლოული არ აქვს? და ნედლოს საკუთარი არ აქვს? თქვენ ხედავთ რომ აფრიკაში ჩინელები აქტიურად შედიან და ევროპელები ევროპელები ძალიან ესე იგი განგაში ზარები აქვთ და ჩართული და ამას წინ იყო ესე იგი გერმანიის ესე იგი წარმოადგენელი უგანდაში და უგანდის პრეზიდენტმა უთხრა რომ და თქვენი საქმე აქ ჩინელები იქნებოდნენ თუ არა თქვენ რატომ არ გვაძლევთ დიპლომატიურ ესე პასპორტებს ჯერ ამაზე დაგგვესეთ პასპორტი აბსოლუტურად შეიძლება დამოკიდებული რო ხოდ ეს ვინ გაუბედავს 10 წელს წინ რაღაცა უგანდას პრეზიდენტი როგორ გაუბედავდა გერმანიას ეგეთ რაღაცას ხო აი ახლა უუბედავს ის რომ ის რომ აი ამ ყველაფერში საქართველოს იძენს თუ კი ომში არ ჩაერთ, თუ კი ომში ჩაერთი ყველაფერი დააბსრულებული საქართველოს იძენს მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ისე რომ ჩვენ ვხედავთ რომ ეს ომი უკრაინაში არ დასრულდება არც უკრაინის სლიანი არექსი და არც ვერც უკრაინები ვერ მოახერხებენ ამ სულ დეოკუპაციას. ვერ მოახერხა არც ერთს არ აქვს იმის და რომ თლიანად ის მოხდება, არც მეორეც. შესაბამისად ლოგიკურია რომ ვიმსჯელოთ და ვიმარაუდოთ რომ უკრაინის გაყופה მოხდება. რა თქმა უნდა ამ გაყופას არ აღიარებს დასავლეთი, ბევრი რაღაც არ აღიარებს, მაგრამ ის მოხდება, რა საქართველოში მოხდა, სამწუხაროდ. ამის ფონზე ამერიკა ამერიკები რა თქმა უნდა არ დაუშვებენ იმას რომ აღდგეს ეს ვაჭრობა, რაც იყო ომამდე. და ამერიკაზე უფრო მეტად დამოკიდებული იყოს. აი ამ შემთხვევაში აზერბაიჯანი, საქართველო და თურქეთი იძეს იმ ხેલા გეოპოლიტიკო როლს ევროპისთვის, რომ ევროპა ნაწილობრივ იმ დანაკარგს შეიوسفს ამით და ისეთი დამოკიდებული არ გახდება ამერიკაზე. ხა ამერიკისა და ევროპის ევროპას ბუნებრივი ესეთი კონფლიქტი ექნებათ. თუ დღეს არა ხვალე მაინც, იმიტომ რომ ოტოხერ ძვირად როყიდი შენ იმას რაცად ადრე იაფათი ღებდი ხო და არაძელე შენ ევროპას იმისაშოლებასო ალტერნატიული ისინი ნახოს ბუნეპრივია ეს ესე იგი ადრეს გადა ადრეტო გვიან გადაიზრდება რაღაცაა გიუიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი Батომ مختساب пенсиио, в сапрегнеш сапенсио, а всяки сацева, хо? 62 იყო, 64-ი იყო, хо? და razãos, razão izgheba seriozuli ga피tsovdi da. Батом, вот это, э, фули агараავთ, хо? Фулис უკварису. Аба, рага mãiz damai ts ekhla sheitan da amkanols, rotsa Gaganiaa omiya Evropash. Булебриები. Булебриებია, რო ამას შეიძლება ეხლა ჩვენ დღევანდელი ევროპარლამენტარებისგან ეს არ მოვისმინოთ, მაგრამ ხალხისგან, ხალხის მიგვოყოფილებისგან, დროთა გამალობაში. ეს აუცილებლად იქნება და აუცილებლად გაჩნდება. ამ შემთხვევაში საქართველოს ეძლევა ის როლი, რომელიც მოთხა პირდაპირ თქვა, ამერიკას არ უნდა რომ საქართველოს ეს როლი კონდეს. იმიტომ რომ ჩვენ თუ ავიღებთ და შევადარებთ, მაშინ ვიღაცამ ამიხსნას, შეიძლება ვწდევი, ჩემ ლოგიკაში, მაშინ ვიღაცამ ამიხსნას, რა უფრო მნიშვნელოვანია ამერიკის თელი ევროპა თუ პატარა საქართველო. თელი ევროპის ხალხი ჩაგდება და მისით გამდიდება და გაqedwa misi, jeseti tadočsits jer trapman daiçqo tu gaxsot. Ibatano uqver salbare natos. Ekh, ekh ra are. Viskan unda iqidon eshi tadočeti sheyarageba da tavdasxmiti sheyarageba, kho? Amerikiska. Amerikiska. Edero, iseti zliyeri, nu kai, saprangetis tavisi iaqs, kho, magra europezi dziritadi kweqrepsa kho araot tavisi sapghadroindustria. Da amerikis amerikisgan mouvisot amis qitua. Amis garda, amis garda. ის რომ ამერიკა გაყიდის საკუთარს ესე იგი შეიარაღებას იქ ნავტოებს, ხორბალს და ყველაფერს ამას უფრო ძვირად გაყიდის. ოქმაგად. უფრო ძვირად გაყიდის ვიდრე ეს არის. აწყობს ახლა ამერიკას ის ალტერნატიული გასადენები და მისადენები და ენერგო რესურსები? აწყობს, რა თქმა უნდა არ აწყობს. იგი რა შემთხვევაში ევროპას მანევრირები საშუალება ეძლევა მინიმუმ ფასებთან მიმართებაში. ამ შემთხვევაში ამერიკის პოზიცია შეიძლება ისეთი ხისტი არ შეიძლება თქვის რომ დაველოდები ის იქნება, ასეც იქნება, მაგრამ რაღაც პერიოდში ეს პრობლემა საქართველოს ეს გაუჩდებ, რომ ერთი მხრივ ოპოზიმატ მიაწებია რუსეთთან კონფლიქტის შესვლაზე და ეს ბუნებრივიც არის და მაგაზე ხოლმე დავხედავ ჩვენ და მეორე მხრივ თუ ეს არ მოხდა ეს, ხო? დაიცა რა ქვია, ესში და არეულობა და ეს ეგრეთ წოდებული რეჟიმ ჩეიンジ ა კამპანია, ანუ რეჟიმის ცვლილების კამპანია Ратко оно гардзадеба ис дрошиани халицхо, ис вакерманис цигши цэря. цэряя, хо, ро, мес унда гамостел, симболот, симболот, эхо кляри политехнология, не кли, тавидан боломде, хо. Ратме имас аро ар арсебо сазугвадоебаши, рагаса ук маопиле, როго арсебос фасеби зрдеба. იმიტომ რომ გადავთო კარისის ეცემა ფასები ზრდა بخ გამიზვრდება ეს ხოვება და ყველას გაუძვრდება. ანუ სოციალური მმსაკუთში სოციალური სამართლობა არის. ისო ისო გლოს ისინი რა ქვია გაიписება და ეხა რამოდენიმე დღეა ა ბოდიში და არაკარი ხომ მე არ მაგ ეს გართულება მაგრამ არაკართულებს ხედა გლოს იმტენებად ხო და საუბარი რომ არა თორმე შეგჯერდება სხვა კონტექსტები და მუშახელი, იმიტომ რომ არ გაზავდო რაღაც 7 7 ლარი და რაღაც რაღაცაზე ეტყობა 12 ლარამდე იყო გაზერ გაზერთანაც ხო საბა რაღაცას უზოთ თანხები შეიძლება ვწდები მაგრამ ეს ესეთ უსამართლო ეკონომიკაში ბუნებრივია ეს ეს უსამართლო გადადანაწილებაში ბუნებრივია საბანკო სისტემაში პროცენტებზე შეხედე რა როგორ არ არის უსამართობა რა ხდება სტუდენტი არ მინახავს ბოდიში სტუდენტი არ მინახავს გამოსულიყოს მართლა იმ პრობლემაზე რაც აწუხებს სტავრის გადასახადთან დაკავშირებით, არ ვიცი მე, იგივე, აი ეს საბანკო საოცარ მოუდგენელი რაღაცაა ეს პროცენტები დასამდეგ. რა თქმა უნდა, ეს არის პრო, ვინ ამბობს ყველაფერი დადებითად. მაგრამ მეც მგეს ძალიან კარათ რო ესეთი ადამიანი, ახლა ეს გეოპოლიტიკური იმეები ფაქტორებით ვერიაზრონებს. ძალიან კარათ მესმის, ახლა ამ ადამიანებს და მესმის რომ ადამიანები რაღაცი ნაცილი, გამოყენებული იქნება. პრობლემა ის არის, მოიცა შეკითხოთ დავშოთ რა ესეთი. მაგრამ იქ დგომი ოპოზიციონერები აポイントグループパーティー. რომელიმე წარმოდგენა კაფეო თქვა რომ ჩვეულებრივ მოსულ შემთხვევაში омში არ ჩავერთვები. ხო არავის არ უთქია, ხო? კი, ზოგი ამბობს რომ არა ჩვენ ომი არ გვინდა, მაგრამ ვინმე თქვა რომ კაფეოთ, რომ ჩვენ თუმბოვატ ხელის უსულებაში ყველაფერს გავაკეთებდი რომ შეარჩიო. ვინ უნდა თქოს? ნუკრი, სენაზე დგანან იმ იმ პარტიების ახალგაზრდები, მთავარი წამყვანები ვინც არიან, ვინც არის ომის პარტია, ხა ვინ უნდა თქოს? შეიძლება ლელოს ხაზარაძეს ამათ ესენი გამოხატავენ თავის პოზიციას. რა თქმა უნდა, იცი, შეიძლება იმ იმ მიტინგის გარეთ სენის მიღმა ამას ამობენ რაომი და ხა შეიძლება სულ არ უნდათ ეს მართლა ხაზ რაძეს რომ შეხედა ომი და წესით არ უნდა უדורოს ნორმალურ ადამიანს ხო და იქ ვინც დგას ისინი არიან პირდაპირ ვანო მერაბიშვილის მიხეილ სააკაშვილის ქეზერაშვილის იქვის დგანან ისინი რომის პარტიის ომის პარტიი დაანგაჟირებული პოლიტიკურად და ესე იდეოლოგიურად გამოჭედილი ეგ ლიბერალები და ნაციონალ მოძრაობის წარმომადგენლები აი ჩათვა ეს მეც მოყვებით იმ იდეაში რომ სოციალური საკითხი პრობლემაა და ეკონომიკა პრობლემურია. შეიძლება ეს შეიძლება შეცვალეთ, მოახერხეთ რომ შეცვალოთ, ხელისუფლება მოვიდა რომელიმე აი ამ დომის პარტიიდან. ხობის პარტიიდან. უკეთესე გახდება თქვენი ცხოვრება ამის შემდეგ. ხო ვიცით რომ ეს პროვოკაციას რუსეთი ცემონებით მიიღებს იმ საჩუქას, ასე ობსქვია. არავინ არავინ არიფიქროს ეგ რუსას ბა არ აწყობს. როდესაც ყველაფერს მიიღებს, რასაც მიცემ შე. რომელი არის მიცემა ამ შემთხვევაში? აა ამ ჩვენ ამ შემთხვევაში უკვე დაგბობავენ, ჩვენ ინფრასტრუქტურას თუ განადგურებენ, სახლებს თუ განადგურებენ. უკეთესოციალურ გარემოში აღმშტებ თუ აღარ შე. ვიდრე ახლა ვართ. შეკითხვა დავსვათ, უბრალოდ ეს. მეორე, იქრე მოდი, მოდეს ეს ესეთი დავსვოთ. მოდი ეს wins არ უჭერთთ ოპოზიციის ხალხს და მე ამაში გვერდში დაგიდგები. მოდი მოვიფიქროთ, როგორ შეიძლება ესეთი პროტესტი, ესეთი მოძრაობის შექმნა, რომ ჩვენ მოვახდინოთ ზეწოლა ხელისუფლებაზე, ოღონდ არ მოვიყოთ ეს ხალხი პოლიტიკაში, არ შევეუწყოთ ამ ხალხის დაბრუნებას. არ დავაბრუნოთ პოლიტიკაში. მოდი ესეთი მოძრო, ესეთი მოძრაობა შეიქმნას, რომ ეს აი ამ სოციალურ საკითხებში მიაწובה ხელისუფლებას, იმას გააკეთებს, დათმობინებს და მივიღებ საზოგადოება მივიღოთ იმას რაც გვინდა რა და ამ ორგანიზაციიდან მოძრაობა ექნება ვიღაცა ლიდერები გამეშვდებიან რაღაც ახალი პოლიტიკური პროცესი წავა მაგრამ როდესაც მთლიან პოლიტიკური პროცესი როგორც კი იგი წება ხალხი იგდება ეს პოლიტიკური ძალები მე ძალიან მეშინია იმიტომ რომ ვიცი რომ ჩვენ საზოგადოება არამედ ჩვენ არამედ ჩვენი ყოლას ეკონომიკური მდგომარეობა დამძიდება სოციალური მდგომარეობა და ციცოცხლის საფრთხე შეგექმნება თვითონ ჩვენკラス შენ ხო ვიცით მათეომი რა არის? ეს არის მარცხისა გაგცევა, ეს არის მოსახლეობის შეტოება, ეს არის ჯარის შეტოება. ეს არის შემდეგ ვინც ვინც კი სიმამაცეს გამოიჩენს, გამოიჩენს. იმათი დასჯა. დასჯა მე რო. ეგა 2008 წლის ომის ისინია გამოსცილება, ეს ხო არ იყო გუშინ, გუშინელი. 2000 ჯარისკაცს ასამართლო შექმენაკ დღემდე. აი იმიტომ რომ შეერაღება გადაარჩინა და არ ჩააბარა იმას. ანუ ყვალი, ყვალი იმის ყვალი რომ ესე იგი ისი გაქრობაც უნდა და კაზერაშვილის რომ გაფუჭებული არაღი რო იყედა და მე იმით რომ გააპრავა ვირუსებმა წაიღესო მე ხ მლონი წელი ვეღარ დათვლი ამას ხო ვერ გაიგებ ხო აი ეს ამის გამო რომ ეს კაზერაშვილის მილიარდები გაპრავებული იყო 2000 ისა პატრიოტი ადამიანი აბსოლუტურად ესე იგი თავლადებული ადამიანი რომელიც საკუთასი ოცხლის ფასს შეიარაღება ეს მუნდირის პატრიოცემა სამხალრო მუნდირის პატრიოცება სასამართლოებია ხო რო რო შეიძლება აი გა გააუშვებ შვი ის აი ეს ეტომში? არ გააუშვებ, ბუნებრივია რა. როგორც შეიძლება ეგეთ ადამიანები ადამიანების ხელzwalერობით წინ წახვიდნენ ომში. შეულებელია რა. არა თან რა არის? მოდი ხი ცოტა ესე შევხედოთ რა, თუნდაც ფილოსოფიურადაც და თუნდაც რეალურად შევხედოთ. გააუშვებ შულსკი არა. ჩვენ ვხედავთ ადამიანებს, რომლებსაც მოგვიწოდებენ ჩვენ შვილებსაც ჩვენ მოგვიწოდებენ წავიდეთ ომში. თუ თვითონ თავი შვილები არ მედიან და მეტეც თვითონ ცითერხიძე მიებიან და გარბიან მერე. ანუ ეს ხო, icit'i არის, შეიძლება 17, 18, 16-ის ბოსს არ ახსოვს, მაგრამ როგორ ბიჭო, იმათ შვილებს არ ახსოვთ რა ხდებოდა? მე მე ვიყავი რეზერვში, ნახდロス. მე არ არ არაზდურს არ ვtrabaho პარაფერი. მე უბრალოდ ერთ იმას ვიტყვი, რა მანდ იყო ქაოსი. ქაოსი იყო შვილებრივი რა. და მინდა გითხრა რომ გითხრათ რომ მეoret ნამდვილად არ ვაპირებ აი ესეთ ქაუში აღმოშენდეს. ეგ ეგრე რომ მე ის ბევრს, ჩევს გარდა, ganz da khonda რომ უბრალოდ რაღაცა მე готовა შეготовო. სხერმე ჭრიდებათ რა. გაგძერეს რომ. ეს სახით სხერმე ჭრი ჭრიდებათ რა. იმის თქმა მინდა რომ რა თქმა უნდა ესე იგი ბუნებრივია რომ როდესაც აფხაზეთი დაკარგული სამხრეთოსეთი დაკარგული აქვს როდესაც შენ მოსახლეობა ესე გამოაძევეს, ხო? და ეგეთი ეთნიკური ძმენ და მოაწყეს, ხო? შენ რო კონდეს პრული განწყობები და რევანშესტული განწყობებიც მას შორის. აბსოლუტურად გასაგებია, გან გაუგებარია, მაგრამ გაუგებარი ჩემთვის უფრო სხვა რაღაცაა. როდესაც შენ ნახე ხტალი მხდამ თავარი, როდესაც შენ ნახე მთელი აპარატი რომელიც политирует элита, которая гац, гагцირეს რა, პრაქტიკულად გაგцირეს რა და შენ კიდე ამელიტის იმე შენ იმედი გაქვს რომ ეს элита რო მოვა ამელიტი დაიბრუნუნე ფრამეს ან მოიგე პომს ან რა წე შეეშველები უკრაინას მე ხო ხო ხას სისულელია თან ეხლა деген რუსეთს მე იმის თქმა მინდა რომ თუ ესე ვერ ვიცილებთთო მს и максималуr გავაკეთოთ იმისთვის რომ ავიცილოთ რა თუ ვერ უცილოთ ეგ ბოლონატელი იყოს რა ჩვენი ანუ თუ შეიძლება რომ ერთმა ერთმა კეთხა აი რუსეთი მაინც მოواد რააც ესეთი განწყობებითა ჯო შენ შეგიძლია გაათარი ჯყვენური პოლიტიკა და სურელური პოლიტიკა გამყვიდელური პოლიტიკა და არა გამყვიდელი შეიძლება ის მოვა შეიძლება არ მოვა მაგრამ ყოველთვის ჯობია გაათარი ჯყვენური პოლიტიკა ვიდრე სურელური პოლიტიკა Odu jobe gatero patriotul politica videre gamqvidul politika. Shen amets sheni mtseloba rogora unda komts. Mtseloba maits. Shenoba ver shezno, mara mtseloba maits rogora. Modese modese tskvat ekhla chveni gamarjveba ekhla arish shvydoba. Ekhla shvydobi shenarchuneba. Shvydobi shenarchuneba, kho. Imito ro shvydobi shenarchunebis shemtkhovashi chveni roli izrdeba regionshi. Evropelus chven vetqit ro chven ekhla karat magvisminat esare raga tsa rezolutsiebs rutser. ჩემზე ხარ დამოკიდებული თქვენი ელექტრო რესურსები აზერბაიჯანის აზერბაიჯანის პრეზიდენტმა თქვა ლიომა რომ 30 წელი ჩვენ უზრუნველყოფთ 30 წელი ბუთუში მე ვარ გამტარი ჩემზე ხარ დამოკიდებული ცოტა ჭიანურად იყავის ჩემი ჩემ იმას რაღაცებს რო უწუნოს ჩემ პროდუქციას რაღაცებს რო უწუნებდა შენ შენ ბაზარში ჩემ პროდუქცია რომ არ შეუშვი შეუშვი ახლა თორე სვანერეთ ადგილაფარაკები შევა ჩვენი პროდუქცია ო პროინტესურა შევა ჩვენი ბიზნესები გამდიਦਰდება ჩვენი მოსახლეობა მე რა ეთქვი აქ ისა რაქויა ჩვენ მოსახლეობა რომ ესეთ დაბალ იმაზე ცხოვრობს ეგრე არ არის რა ჩვენ ჩვენ ზახარ დამოკიდებული ხა ეგ იკრო აქედა რომ მიდის პროფესორი მაგა ეკემი ხო და ეგ იკრო იმას ექცნა და მეთ მუშავენ ეგრე არ არის რა მიდი ის გააკეთეთ რაქויა ჩვენ თანასწoreები ვართ აქაური დიპლომი თქვენ თქვენი თანასწoreებია მიეცით იმას ის რაც ეს ეკოზემსახოროს. როგორც აი აბა ამ ამერიკას გაუბედონ ეს, აბა ფრანგს გაუბედონ ის რომ ფრანსა ბრენგეჟი დაამთავრა ესე იგი, რა ვიცი, სამედიცინო და ესე რა ქვია, იქ მეორე ექსტატამოში. აბა გაუბედონ, აბა გერმანიაში სანიტრო დაამთავრეს. ხო, აბა გაუბედონ. რატო ვერ გაუბედავენ? იმიტომ რომ ამათ თაოთ იმის რესურსი რომ მიაწვნენ. თორემ რაც უნდა გაუბედავენ, რო არ ხონდეს ეს რესურსი და ჩვენ ახლა სამცხეორო და არა გვაქვს ეს რესურსი და ეგ რო შამუშჭად მუშავებს ეს ქართველი და ძიმე სამუშავოთ მუშავებს ემიგრანტის მდგომარეობის გამომძიებელობა, როდესაც შენ გეკრება რესურსი, რომელსაც დავუშვებ შეგითხოთ რომ მეტი ესე აღარ გაპიტოთ რა. მეტე ესე უგულებელყოფა ამ ადამიანების განათლების, ამ ადამიანების კვალიფიკაციის ეგეთ უგულებელყოფა არ მოხდეს და მეორე მხარეს ხო ესეი მოქალაქეებად, მე უფრო იცი რა თქوي, არ ჩათვალოთ. მოკლედ. და შეთ ეს ესაა სწორედ სუვერენიტეტი, სუვერენობა და ესე რომ შეხვალ შენ ევროპაში თუ შეხვალ, ოღრო მეც მოიგიებ. და თუ სხვა რაღაც შეხოთ, აგრე შევიდა ეს რა ქვია, რომინეთი და შევიდა სხვა ქვეყნები. ნახევარი რომინეთი დაცლილია. და ეს რა ქვია, შاموشებას და იმებად მუშავებენ ბევრი, ხო? ანუ როგორ გვინდა შენ შევიდეთ რა, როგორც სუვერენიტეტი, ის სუვერანული, ისე სახელმწიფოს რომელსაც შეუלא პიროვნების დაღირსეულად რომელსაც შეუלא საკუთარი მოქალაქეების დაცვა, გერმანიიდან შეუძლია ამის მოქალაქეების დაცვა. ის კი არ გასირებს ახლა ვიზას არ მომცემს, მაგრამ შენ ეთქვი რომ ა ვიზას არ მომცემ? აშენ ისა რა ქვია რაღაცა მეგონი ენერგო რესურსებთან რაღაცა პრობლემები შეიძლება შეიქმნას. შენ თუ ესე დაუძო შენ ვაჭრობის სორი ვაჭრობის პოლიტიკა თქო. არა ვაჭრუკანული, არამედ სორი ვაჭრობის პოლიტიკა. და მე ხაიჩუი კაცება დასასოსს მეახლოვდა ფაქტიურად და შენ ახსენე რომ აი ხაო რასაც ვიტყვი რუსეთუმობად მოკოთლავენო. ნუ ისე რა არის ყოველზე სამწუხარო რომ ისე გვიწევს იმის იმას ეলাপარაკი რომ სულაც ციბეცესთან გვაქვს საქმე და განსაკუთრებით გვაქვს ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ გვიპირისპირდება ფინანსურ ძლიერი მედი ძლიერი პეცები ლიბერალური ფაშიზმით აი რითის დაიწყეთ გადაცემა ანუ ყავს რაღაცა მომართული ბა შვი ახალგაზრდა რომაცაც ძრო რაცა უნდა ჩვენ მოვეფეროთ სიტყვებით, შევავმოთ რაცა უნდა ჩვენ თბილი სიტყვები უთხრათ აქედან, მომართული ხართ ახალგაზდობა, მხოლოდ ერთი რაღაცა ტვიში ჩადებული გაჯერებული. თურმე чуディア თქვენთვის, ანუ თქვენთვის თურმე чуディア, ხოლო საქართველოს ამ ეტაპზე შეიძლება კარგი იყოს, თუმცა ეკონომიკურ კუთხით არის რუსული. არის რუსულ მონური менტალობის. აი, რუსი გიჟია, ხო? დღეს ხო რუსეთი ნუკრი კიデオ უფრო ცხમનાერია და კიდევ უფრო ცხમનાერა ძლიერია, როცა ხედავთ რომ მთელი მსოფლიო მთელის გლობალური დასავლეთი იმთავითი და პოლიტიკური პოლიტიკური 엘იტა დასავლეთის ამერიკის შეერთებული შტატები განსაკუთრებით როგორ ებრძვის როგორ სანქციებსში ხავს და verticalLayout ვერ უкна იმ კუთხით რომ სანქციებში მყოფი ქვეყანა პირიქით უფრო მეტი ბიუჯეტი უფრო მეტი აქვს შესული танხა უფრო მეტ ურთიერთობებსზე გავიდა მთელ გეოპოლიტიკაში რუსეთმა რომ ამაც შეძლო რომ დაუძინებელი ერთმანეთის მტრები ირანი და საუდის არაბეთი ერთმანეთთან დასვა რუსეთმა რომ ამაც ხელი არ შეგიშალა შენ თუნდაც იმ რაზეც საუბრობდა ნუკრი თუმდაც იმოლაპარაკებაში რაც აზერბაიჯანი, ევროკავშირი, უნგრეთი, უნგრეთში იყო, თუ არ ვცდები, ეს რაც პრემიერი იყო ჩასული, საქართველოს, აზერბაიჯანის, უნგრეთი, ჩენი გავלית რაღაც ენერგორესურსთა ერთ რაღაც кабеლზე იყო საუბარი. მოდი პირდაპირ თქვა, რა, თუმდაც ხაი არ ეცალა შენთვის და ხელი არ შეგიშალა მაგიტო? რაღაცა პირობები ხო არის ხოლმე და აი ამ რუსებს რომელიც злієря ფაქტიურად დღეს სამხედრო ინდუსტრია და ამის შემდეგ ამას კიდე მივიდე ჩვენ და კიდე გვეჩიჩინოთ რომ იცი რა ომი უნდა დაუცხო რომ ის რა პიროებებს ეხლა gak რამ შუდობას ეხლა gak რაც ნუკრი მთქვა რომ პირიქეთ საქმეს გაუკეთებს შენ რომ მიხვიდე და პირდაპირ გადა პირდაპირ უთხარო აა კაცო მიდი ეს გინდო და ფაქტიურად ეს უნდა რაც უმოძრაობას რომ ომში და პირისფერება შევიდეს ემიტო რომ საერთო ჯამში აა, ყველაფერი განადგურდეს. ყველაფერს განადგურებას რასვეძახი? ეკონომიური ის ისვლა რაც ახლა გაკ 80%-ი წარმოიქმნები რო არ გექნება. ლარი როგორც ახლა არის 80%-ით რო უკან დაეცეს. და ჩვენ ოფიციალურად პირო პარტნიორა თურქეთი ყავს დღეს, თორე არაოფიციალურად მეორე ხო რუსეთია, კარგა თუცი. და მით უმეტეს იმ ფონზე რა დღეს ხდება, მიხვიდე და აი უზარმაზარ ლომის ხახაში რო შეხვიდე და პირდაპირ შეიძლება იმედი გადა. და ეს რა რუსეთ უმეობაა? და ეს რა არის რუსეთ უმეობა და შე თუ ამის გამო ეტყვი ნუკრის მერაბჭიკაშვილს და სხვას რომ რუსეთ უმეობაა? არ ვიცი მაშინ, ეს ჩვენთვის არის სტორი დიპლომატიური პოლიტიკა დღევანდელ პირობებში და განსაკუთრებით იმ მეზობლებთან, რომლებიც ჩენაკავს. ეხა რო ნუკრი თურქეთში არჩევნებია და ხვანაირა dadge sik situasi da pita pir aris saubari kho erdogan mas sheiloba wer moigos imtro mas bevri problemebtan ertad age miqis ro am ratsukna da is adamienebi moviden ik noobnebs amerikelebis da egnes eh, tskvat liberalur e, politikes interesebis gamtareblebi ikheba chwen tsinatsa ragatsebs aruna gavtvalot tsinatsar aruna gavaketot analizi rogor gadavrchet kho ari turketi ofitsial sheni piroli partniori gamanebot rusets tav თურქეთი ხო არის? თურქეთი ხო შენი მეზობელია? რუსეთი თურქეთთან ახლა ხო ალაგებს რა? რა მე ვინმე გონი არაო, ისე მოხდებოდა აზერბაიჯანისან, სომხეთის პრობლემის მოგვარება? რუსების და აი ამ რაღაცა საერთო ინტერესებიდან გამომდინარე. თორე კი ბატონო, გვეძახონ ამა ნუკრი საერთოდ აღარ რუსეთ უმეობის დაცხებაზე აღარა საუბარი. საუბარი არის ერთ რაღაცაზე რომ ის რაც შენ თქვი, გონივრული საკუთარი ქვეყნის ინტერესთან გამოდი რა გადარჩე თუნდაც ვაჭრობა კონდეს ხეს ამპირობებშია ესეა დღეს თერინი ცოფიო ესე გადანაცელდა გეოპოლიტიკა რუსეთი ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ქვეყნები ჩინეთი და ჩვენ ახლა რა ზეუნა ვიყვიროთ უი უი არ გ윈და და რა სწორი თქვა ნუკრიმ და რა თქვა იცი სწორი ევროკავშირის უდესი პრობლემები აქვს როცა ევროკავშირი ამერიკას თავი დაანებოთ ევროკავშირიც ახლა ქვეყანამ მართლა მეზობელმა スカンディナヴィამ ევროპას გერმანიას 4 ჯერ მეტი ფასი უთხრა გაზში. კი, იმათ მოთხდა შენ შენ ვინ არ გაგწირავს? და ეს პოლიტიკაა. და დღეს რომ გერმანიას პრობლემები აქვს, ინდუსტრიულად პირველ ქვეყანას რომელიც ძლიერი იყო თავის ინდუსტრით ევროკავშირში, რის გამო აქვს პრობლემები? ნედლეული არ აქვს, ისიაფი გაზი აღარ აქვს. და აი ამ გაგანია ომში ბუცა გერმანელებმა არიფიქრონ გადარჩენაზე 45-დან 48 მილიონ მაგაც მოუფრება არ უნდა იფიქრონ. ხალხზე როგორი იყვნენ? ამასაც საუბრობთ ხო? და დღეს აქ არის აეს დაპირისპირება. 18-ის ახალგაზრდა რომ შესაძს კვინი გამოურეხეს სამწუხაროდ პოლიტიკური არაღათიერებინ 40 მილიონად. ძალიან ძნელია გადაურჩე ჩვენ აქ რომ შვიდობა არის ყოს. ძალიან ძნელია. ბოდიში, აი ამის თამვიდო და ჩვენ რომ მოიწრო ფაქტიურად და ბოლოს კომენტარისტვის აი ისე ვიმა ფეიქობი შენარჩუნების მთავარი ამოცანა რა არის შესასრულებელი? მაგრამ თუნდაც ის ლოგიკა რომ მართალე იყოს, რასაც აი ესე ლიბერალები და ბევრი მედასავლელე საუბრობს, რომ უკრაინაში წააგებს ონს რუსეთი, ხო? მაგრამ შენ რატომ რა ლოგიკაა იმის რომ არ დაველოდოთ მარცს? რატომ არ უნდა დაველოდოთ მარცს? აი ესეა შეკითხვა რა, ჩემთვის. აა მე უბრალოდ მე უბრალოდ გონი არა საქართველოს ამ შემთხვევაში არ აქვს იმის ფუნნება ბევრი რამაში რომ გაოსროს геоპოლიტიკურ მოვლენებს. ანუ ეხა რასაც ნაციონალმოძრაობა აკეთებს რა რომ აი ხათ ომი ომში თუ იქნება, იქნებით ჩვენი გამარჯვების ნაწილი შეხვდება. პირველი შევაცხდებით ისევ კედელს, რაც ისტორიიდან გვახსენდება. მოდი ესე თქვათ. იქა პირიქით, რომ დამარცხდება, თუ დამარცხდება როგორც თქვენ ამობთ რომ დამარცხდება, მე მე ვიყოთ ეგ ისენი გაჭუტილებ. და უკვე დამარცხებული გვეწოდინება ჩვენ გვაქვს ზალა იმისე თუ არა გვაქვს. თან არის რესურსი გვაქვს. არა რესურსი გვაქვს. მე უბრალოდ იმას ვერ ხვდები AirDrop-ს როგორ შეიძლება იყოს მിലിტარისტები და ომის მხრე და მეორე მხრივ არგენტინელებს ომში წასულო. ვაიგ როგორ როგორც არის. როგორ როგორ იმას რო ხდება. როგორ შეიძლება ერთი მხრივ შენ ესე იგი саубровда имазеро რ რაღაცაი პროფესიულ არმიაზე რომელიც მომხრეს მე ვარ მაგრამ ვერ ოხრივ არ ითვალისწინებდა უკრაინა რუსეთის ომის მაგალითს უკრაინელებმა მოახდინეს არამარტო პროექტი მაგრამ არამარტო პროფესიული არმია მოსახლეობის მობილიზება მოახდინეს და მობილიზაციის გარდა შე პროფესიული არმია დამეჯერეთ იმის ნახევარს შორის შეიძლება და რაც აი ამ მობილიზებულმა ჯარმა შეძლო და უძლებს თქო დღე ბჭუნასენი ალბომენ ჯარი არგუ인다 და გასამერბუშთემს ეკლესიებს აკეთებს. მოდი, მოდი შედა ა მოდი ვიფიქროთ კიდე ერთ რამზე რა რომ რამდენი კაცი პიჩი ყავს 40000 ადამიანი мама კაცი ყავს ჩვენ მეტადონის პროგრამაში პროგრამაში. მეტადონის პროგრამაში მოდი ვიფიქროთ ესე იგი ეს პოლიტიკაა ეს კულტურული პოლიტიკა ჩვენ თავდაცვის უნარიანობას აძლიერებს და ასუსტებს ხო? სადაც ა ნარკომოხმარება პრესტიჟული არის. ნუ გredi სამწუხაროთ ამაზე, მარტო შენ და ჩვენ ვფიქრობთ რომ უაბო ვიფიქრობთ მოდი ამაზე. იმათ ეს არ აინტერესებს. ნაცო მოზრაობის რომან საინტერესოა, გან ევროპა რომ მე მეც რომან საინტერესოა ხა, რომელ ნეიროკავშირეც და ევროპაზია ლაფარაკი გუშინ გвихცენებდი და ჩვენი დროა მოიწრონ და ამთაროთ. რომელ ევროპელობაზე უნდა ლაფარაკოს ნაცო მოზრაობის რომელმე ლიდერმა რომაც ოფიცარურად თყავდა კაცი ავარჯინიანე კაცი ხავდათ, სადაც გაуშობდნენ ციხეში და ღილსების შემლახველ აქტებს ჩადიოდნენ მამაკაც პატიმორებს. რომელ ევროპას აღმოვაპარეთო? სამწუხაროდ ისინი ამას არ ფიქრობენ. ასე ფიქრობ შენ, მე და ის მეური კიდე სხვა დანარჩენი საბედნიერო გმირთocrats,ベルト ის ფუნქციას ობამაზე არ ფიქრობს. დიდი მალობა. ნუკრიშოშეაშვილი იყო ჩვენი დღევანდელი კაცების თუმარიტორიკოსი, დიდი მალობა ჩვენთან სოლდარუს პლატფორმაზე რომ იყავით. კარგად სანდობოდეთ მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.